Ulkhan Sabaurbelianis dabadebidan 360 წლის იუბილეს აღსანიშნავი ღონისძიება გამართა გაბაშვილის ბაღში. Სტუდენტებმა და მოსწავლეებმა ქართველი მწერლის მეცნიერის და პოლიტიკური მოღვაწის ძეგლი გვირგვინით შეამკეს და მისი შემოქმედება გაიხსენეს. Ulkhan Sabas მოღვაწეობაზე ისაუბრეს ღონისძიების ორგანიზატორებმაც. Საღამო საერთაშორისო საქველმოქმედო მამულიშვილთა გახსენების ფონდის ორგანიზებით ჩატარდა. Შოთა რუსთაველის შემდეგი სახელი საქართველოში ნამდვილად არის სულხან საბა ორბელიანი და ნახოთ ჩვენი ქვეყანა ალბათ იზეიმებს კიდევ სხვადასხვა ფორმებით აი ამ დღეს და როდესაც ქართველები ერთად იკრიბებიან და თავის დიდმამულიშვილს იგონებენ მაშინ არის ძლიერი საქართველო ის პრიორიტეტები რაც დღეს ჩვენ გვაქვს და რისთვისაც ჩვენ ვიბრძვით და საითანაც ვართ დაძრული აი ამ საკითხებზე ჯერ კიდევ მაშინ 18 საუკუნის დასაწყისში სულხან საბა ორბელიანი ზრუნავდა, აგვარებდა პრობლემებს.